მოგესალმებით ყველას, დაგიბრუნდით ახალი ვიდეო გადაცემით. შეგახსენებთ, მე ვარ ნათია და მე გაძლევთ რჩევებს, როგორ დაალაგოთ სწრაფად და ხარისხიანად. დღეს ვისაუბრებთ 10 ყველაზე კომფორტულ და საყვარელ დასუფთავების საშუალებაზე ჩემთვის. სიმართლე ითქვა, ძალიან გამიჭირდა არჩევა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი საშუალებაა, რომელთანაც წლებია განსაკუთრებულ ურთიერთობაში ვარ. კი არ მომწონს, მიყვარს, იმიტომ რომ აქ ჩვენ დასუფთავებაზე ვისაუბრობთ. Რატომ ავარჩიე დღეს კონკრეტულად ეს საშუალებები? Იმიტომ რომ თითოეული მათგანი არის ხელმისაწვდომი და ეფექტური. ზოგადად მე ძალიან მიყვარს ისეთი ნივთები, რომლებიც ფასთან მიმართებაში ბევრად მეტ კომფორტს გვთავაზობენ. ჭურჭლის ღრუბელი. Ვინმე თუ წარმოგიდგენიათ დასუფთავება ჭურჭლის ღრუბლის გარეშე, თუნდაც როგორ ააქაფებთ სარეცხ სითხეს? ბაზარზე ძალიან ბევრი განსხვავებული ტიპის ღრუბელია. პირადად მე ვარჩევ დიდი მოცულობის ისეთ, რომელსაც აქვს უხეში ზედაპირი. დატესტეთ და ნახეთ, რომელი იქნება მოსახერხებელი თქვენთვის. სანამავი სპრეი ბოთლი. გვეხმარება ეკონომიურად გამოვიყენოთ ხსნარი, იმიტომ რომ დოზირებული გაფრქვევით უფრო ვაკონტროლებთ რამდენს ვასხამთ, მოსახერხებელია და რაც თავარია, არ მიწევს ხელების ჩაყოფა ხსნარში. ამიტომ მეგობრებო, თუ თქვენ გინდათ რომ კარგად და მარტივად დაასუფთავოთ სახლი, აუცილებლად დაგჭირდებათ კარგი ხარისხიანი სპრეი ბოთლი. კბილის ჯაგრისი ჩვენი კბილების გარდა არაჩვეულებრივად ხეხავს მიუდგომელ ადგილებს, შოუებს, ფორებს. მე არ მეგულება სხვა ისეთი დასუფთავების საშუალება, რომელიც ესე კარგად შეძრება ყველა კუთხე კუნჭულში. გამომდინარე აქედან, ის ყოველთვის არის ჩემი დასუფთავების კალათაში. ჩემი ერთ-ერთი სამუშაო იარაღი არის ეს საფხეკი, რომელთაც ვებრძვი ცხიმის ფენას, სქელ ნადებს და კლუსაღეჭ რეზინს და სამშენებლო ნარჩენებს. აქვს ძალიან ბასრი პირი, გამომდინარე აქედან უნდა გამოიყენოთ ძალიან დიდი სიფრთხილით. ტყავის, ნიკელის, ხის ზედაპირებზე არ ვიყენებთ. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც აღნიშნეთ, აქვს ბასრი პირი, უნდა გაუკეთოთ მოხმარების შემდეგ აუცილებლად დამცავი საცმი და დადოთ ჭრელი პირით დაბლა. ეს არის საწმენდი რეზინი, რომელმაც მთლიანად ჩამინაცვლა სახლში მოძველებული ტიპის იატაკის ჯოხი. მოწყობილობა 2:1-ში, რომელსაც წარმატებით გამოიყენებთ დაღრული წყლის მოსაგროვებლად და ასევე კედლების გასამშრალებლად. წარმოიდგინეთ, რამდენად მეტ დროს დაზოგავთ, თუ ამ საწმენდის ჯოხით ჩამოწურავთ კედლებს და არა მტვრის ტილოთი. ასევე შეგიძლია დაამუშავოთ უხვი წყლის რაოდენობით იატაკი და შემდეგ ამ მოწყობილობით მოაგროვოთ და გაუშვოთ ტრაპში. ერთჯერადი ხელთათმანები. როდესაც უყურებთ ერთჯერად ხელთათმანებს, ეს შეიძლება იწოდეს თქვენში 2-დან 1 გრძნობას. შეიძლება თქვენ გახსენდებათ თავად მყოფო და გაქვთ უციამონო შეგრძნება, ან გეუფლებათ მოხერხებულობის გრძნობა. ზოგადად მე არ მიყვარს ერთჯერადი მოხმარების ნივთები, მაგრამ როცა თქვენ აალაგებთ საპირფარეშოს, ან სახლში ვინმე იყო ავად და ამის შემდეგ ასუფთავებთ სახლს, ეს იქნება თქვენთვის ძალიან კარგი გამოსავალი. მოდი დაგისვამთ კითხვას. თუ გახსენდებათ ისეთი უნივერსალური საწმენდის საშუალება, რომელსაც გამოიყენებთ ნებისმიერ ზედაპირზე ყოველგვარი დაზიანების გარეშე, იქნება ეფექტური და ძალიან ეკონომიური. ჩემთვის ესეთი დასუფთავების საშუალება არის ფროშის უნივერსალური საწმენდის სითხე, რომელსაც აქვს pH ნეიტრალური ფორმულა და ხანგრძლივი მოხმარების შემთხვევაშიც არ აღიზიანებს კანს. შეგიძლიათ გამოიყენოთ ნიკელზე, ხეზე, შუშაზე, პლასტიკაზე, არ აქვს მნიშვნელობა, აქვს სქელი ტექსტურა და არის ძალიან ეკონომიური. ფოთხანი. ჩვენ გვაქვს ერთი მუსიკალური პროდუქტი. თუ თქვენ შეგაწუხათ უსიამოვნო სუნმა ტრაპებიდან და მილებიდან, ამის მიზეზი შეიძლება იყოს დაგროვილი ნარჩენები და ჭუჭყი. ხელით, რა თქმა უნდა, ამას ვერ გავწმინდავთ, ამიტომ გვინდა რამე ძლიერი საშუალება, რომ ეს ყველაფერი გავიტანოთ და დავშალოთ. ამისათვის გამოგადგება ბაგის ფოთხანი და თქვენ შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ეს როგორც მეტალის მილებში, ასევე პლასტმასის მილებში და მოაშორებს თმას, კიროვან ნადებს, ცხიმოვან ნარჩენებს. ჭურჭლის რეცხვა არის ძალიან ფაქიზი პროცესი ჩვენ სახლებში. ჭურჭლის არეცხის სითხე უნდა აკმაყოფილებდეს რამდენიმე სხვადასხვა კრიტერიუმს. უნდა ქონდეს მაქსიმალურად ბუნებრივი შემადგენლობა, იმიტომ რომ ასე თუ ისე ჩვენს ორგანიზმში მაინც ხდება საკვებთან ერთად. კარგად უნდა რეცხავდეს ჭურჭელს, კარგად უნდა იდეცხებოდეს ზედაპირიდან ბოლომდე. გამომდინარე აქედან, ჩემი ფავორიტი საშუალება არის
აი ეს ჭურჭლი ჟელე სონეტის წარმოების აქვს უბნებრივესი შემადგენლობა. ეხლა მე აქ მიჭიროს კალენდულას ექსტრაქტზე დამზადებული პროდუქტი, რომელსაც აქვს ძალიან სასიამოვნო არომატი, როგორც ვიცი სხვა არომატებითაც არის. და დავსულო. ძალიან კარგი სუნი აქვს, მოგანიჭებთ სიამოვნებას მისი გამოყენება. Mas შემდეგ რაც გავიკეთებთ ხელთათმანებს, დავასხამთ ხსნარებს, მივხევ, მოვხეხავთ ზედაპირებს, ჩვენ გვჭირდება მომზადებული ჭუჭყის აღება და ამისთვის გვჭირდება საწმენდი ტილოები. დასუფთავების ინდუსტრიაში წლებია ამუშავებენ სხვადასხვა ტიპის ტილოებს, მათ უნდა ჰქონდეთ ორი აუცილებელი თვისება. კარგად უნდა იღებდეს ჭუჭყს, კარგი საწმენდი ტილო და ასევე ადვილად უნდა უშოვდეს ამ ჭუჭყს რეცხვის დროს. სამზარეულოში და სააბაზანოში, სადაც უფრო ხშირად ფუჭდება ტილოები, ვიყენებთ უფრო ეკონომიურ თხელ, უფრო მოსახერხებელია ესეთი თხელი ტილოები ასევე ტილოებს, ხოლო სხვა ზონებში, სადაც გვინდა მტვრის მოშორება, ზედაპირების აპრიალება, გამოგვადგება ესეთი სქელი მიკროფიბრული ტილოები, უნდა აღინიშნოს, რომ ისინი უფრო ნაკლებად ტოვებენ ასევე ბუსუსებს და შეგიძლიათ რამდენიმე მხრიდან გამოყენება. ეს იყო ჩემი საყვარელი ტოპ 10 დასუფთავების საშუალება. დამიწერეთ კომენტარებში რა არის თქვენი საყვარელი პროდუქტი. არ მოგერიდოთ, დაგვისვით შეკითხვები, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეო გადაცემებს. დღეს მინდა მოგიყვეთ ჩემთვის. რაში? უნივერსალური საწმენდი ხსნარი. თუ გახს მოდი უნივერსალური საწმენდი ხსნარი. არ მო კარგად მივდიოდი და გაქვს pH ნეიტრალური ფორმულა და ძალიან ბევრს როცა ბოდას ადამიანებს გაჭირდა თან დაიწყოს